სტუდიაში სტუმრებთან ერთად დაბრუნდით, ცნობები წარმოგიდგენთ მათ და შეგახსენებთ, რომ საქართველოს სომელიეთა ასოციაციის მიერ გადაღებულმა ფილმმა „ღვინის ნულოვანი მერიდიანი“ ჰოლივუდის დამოუკიდებელი დოკუმენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალზე 5 ნომინაციაში გაიმარჯვა. ჩვენ სწორედ ამ ფილმის შინაარსობრივ მხარეზე და კონკრეტულ წარმატებებზე გვექნება საუბარი. სტუდიაში შემოგვიერთდნენ ფილმის პროდიუსერი ბატონი შალვა ხეცურიანი და მსახიობი რეზო ხეცურიანი. დილომშვიდობისა ბატონო. დილომშვიდობისა. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მომბრძანებისთვის და პირველ რიგში გილოცავთ ამ დიდ წარმატებას. ჩვენს გვიხარია და ვიზიარებთ ჩვენ წილად აი ამ დიდი ხარულთა წარმატებას. პირველ რიგში მინდა გითხოთ, რაზეა ფილმი, სათაურიდან რაღაც წარმოდგენა გვექნება, თუმცა ჩვენს ტელემაყურებელს სანამ თავად იხილავს, რომ ვუთხრათ, რა შინაარსს ატარებს ეს ფილმი და რითია გამორჩეული? აი, როგორ ფიქრობთ, რა ის ნიშები აქვს ფილმს, რითიც მან მოხიბლა ესეთი დიდი საზოგადოება კინოში? დიახ, მადლობთ ყურადღებისთვის და თქვენი ტელევიზია მუდმივად მადლობთ, რომ მუდმივად ინტერესდება, ასე ვთქვათ, თუმდაც ჩვენი ფილმით და ჩვენს ღონისძიებებზე ღვინოსთან დაკავშირებულზე. ესე იგი, ფილმის თვითონ სათაურიდან გამომდინარე, რას ნიშნავს ღვინის ნულოვანი მერიდიანი, ხო? ეს არის თვითონ საწყისის კონცეფცია. ანუ საქართველოს თვითონ ღვინის კონცეფცია ეს არის, რომ ძალიან დიდი ალბათობით საქართველოს თანამედროვე ტერიტორია არის სწორედ ის ადგილი, სადაც ადამიანმა მოაშინაურა ვაზი. ანუ ის, ასე ვთქვათ, აზრი, რომელიც გამოთქვეს 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში დიდმა ღვინის წერლებმა, რომ სავარაუდოდ საქართველო არის სწორედ ღვინისა და ვაზისა და ღვინის სამშობლო, ასე ვთქვათ, შეიძლება ამით გამართლეს. რა თქმა უნდა, ეს არის საწყისი თვითონ ამ კონცეფციის. თუმცა ეს არ არის ერთადერთი. ანუ ჩვენ ფილმი ხო ამსახურება ხარაას, ხო, არა მხოლოდ იმას, რომ ჩვენ დავტკბეთ ამით და რასაკვირველია, მისი ერთ-ერთი ამოცანა, ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე ცუდია, რაც შეგვიძლია დავაკეთოთ და ჩვენ ფილმში აი რაცაც ვერიპოვით, ეს არის სწორედ ეს პათოსი, რაღაც ეს გადაპრანჭულობა, რომ არ იქა ჩვენ ვართ რაღაცა, აი ყველაზე ძველები, იმაზე ძველი კიდე ვიდრე, ხო, იცით როგორაც არის. არა, ეს არის უბრალოდ რაღაცა ფაქტები, რაც ჩვენ ვიცით. ფაქტები ისე მოყოლა შეუძლია სხვადასხვა თვითონ არამხოლოდ მეღვინეობაში სხვა შორის არამედ იგივე თავშოთ ისტორიკოსები ყავს, ხო? ის ისე მოყოლა შეუძლია ადამიანებს ის რაც მართლა შეესაბამება სინამდვილეს, თუნდაც ის წიწების ისტორია, თუნდაც გადაჭრილ გორაზე გაკეთებული გათხრების ისტორია, რაც რეალურად დადასტურებული არის და ამ დიდ რაღაცნაირ ჯაჭვში, რასაც ღვინის კონცეფცია ქვია, და ღვინის კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ხა ღვინო არის ჩვენი ნავთობი და გაზი რეალურად, ხო? ასე რომ ვთქვათ, ხა უხეშა ცოტა. ხო, ეს რაღაცნაირად აფსებს ერთმანეთს და გიქმნის რაღაც ერთიან დიდ სურათს და თან ხა რატომ ღვინო მხოლოდ თითქოს? ღვინო არის უნივერსალური ენა, რომელზეც საუბრობს ნებისმიერი ეროვნების ადამიანები, ნუ ქვეყნის გარდა, სადაც აკრძალული არ დაუშვათ, ხო, სასმელი. და ამიტომ ჩვენ ამ ენით რაღაცნაირად ყველა ეროვნების ადამიანის გულთან შეიძლება მივიდეთ და ამით გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამასთან ერთად, ხო? მითუმეტეს ახლა არაჩვეულებრივი პროცესი როცა მიდის ჩვენი დაახლოების იმ ცივილიზაციასთან, რომელიც ნაწილიც ვართ რეალურად, ანუ ეს გულისხმობ, ხო, მათთვის რა თქმა უნდა ინტერესს წარმოადგენს, რა არის ეს ქვეყანა, ისინი აღმოჩენას გვიკეთებენ ახლა ჩვენ, ხო, ვინა ვართ და სწავლობენ. ჩვენ თავაზობთ აი ამას, რაც ყველაზე მეტი შეიძლება საინტერესო იყოს მათთვის, იმიტომ რომ ღვინო არ არის მხოლოდ გასტრონომიული პროდუქტი. დიახ. და რაც ყველაზე მთავარია ბატონო ზო, ამას თავაზობ, შალვა, ამას თავაზობთ ობიექტურად. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ კიდევ მოგვიწევს შინაარსობრივ მხარეზე საუბარი და იდეაზე. თუმცა ყველა საინტერესებს ალბათ მეც მათ შორის წარმატება სოფლიოში, ხო, ჰოლივუდი, ნუ ეს მართლაც გამორჩეული ფუფუნება შეიძლება იყოს ბევრი რეჟისორისთვის, წარმატებისთვის, მითუმეტეს ამ ჟანრში კიდევ ორმა გამნიშვნელოვანი დოკუმენტური ფილმების ნომინაციაში. როგორ მოხდა დაკავშირება? იქ პროცედურებია გასავლელი და დაკმაყოფილეთ და შემდეგ უკვე აღმოჩნდა, რომ 5 ნომინაციაში ფილმი არის წარმატებული და გამარჯვებული და ელოდით თუ არა ამას, იმიტომ რომ ისე თანდაბლურად დაიწყეთ საუბარი თვითონ მიდგომას თქვენი
ამ ფილმის შინაარსთან, რომ მე თუ ჩემი ეჭვი გამართლდება, ალბათ მიპასუხებ, რომ თქვენ ამისთვის არ შეგიძლიათ ეს ფილმი. არა, არა, ნამდვილად არა. და თან არ დაგდოვები აგეღოთ ამისთვის. დიახ. არ დაგვაუძლეს, რომ მე არავარ პროფესიული კინოპროდიუსერი, მე ვარ ღვინის წარმოებელი. Да, კი. ეს კარგია რომ თქვით. კი. და ჩვენ 98 წლიდან ვაწარმოებთ ღვინოს, იშვიათ ჯიშებს დასავლეთ საქართველოსას. Да, кино ეს არის, ну, გეტყვით რომ ეს იყო უბრალოდ დასაწყისიდან ვერა, თქო, უნდა სულ გვინდოდა რომ რაღაც გვეთქვა სამყაროსთვის, ხო, საქართველოს გარეთ რომ გაგვეცნო. ყველა ადამიანს აქვს ეს ნებისმიერ ღვინის წარმოებელს და ვინც ღვინის ეს კავშირში არის. და რაღაც გროვდებოდა რაღაცა, ასე ვთქვათ, მასალები, სხვადასხვა საინტერესო იგივე ისტორიები, იგივე როგორც ნო პრო აი რამე სიჯი შეიძლება და უშოთ საინტერესო და ასე ვთქვათ, რამე სიჯი ელოდება, ხო, რაღაც ინგლისელია, ამერიკელია, თუ ნებისმიერი ეროვნების ადამიანი. ეს რაღაც კრიტიკულ მასად გადაიქცა. Да, 2014 წელს, ასე ვთქვათ, უკვე მომწიფთა იმისათვის, აღარ მოყვები ახლა როგორ რა მოხდა, ბევრი სხვადასხვა რაღაცები დაემთხვა ერთმანეთს და ჩვენ მივედით იქამდე, რომ ქალბატონ ნანას ჯორჯაძეს დაუჯექი 2 საათის განმავლობაში დაახლოებით ჩემ მეგობრის სახლში მოუყევი ის ესეთი 16 ფურცელი მქონდა დაწერილი ზუსტად იმ სანაკავშირებით, აი რაზე მინდოდა რომ გაგვეკეთებია კინო. Там ძალიან ასე ვთქვათ მერიდებოდა ბუნებრივია, იმიტომ რომ ახლა რაღაცა ფილმის გაკეთება ჩვენთვის, არ ვიცი, იგივეა რაც, არ ვიცი, თქვენთვის ალბათ რაღაც ქირურგიული ოპერაციის დაახლოებით, კი. ალბათ. Да, ნანა მისმინა, ხმა არ მოუღია ესე და მიპასუხა, როდის ვიღებთ, ვიწყებთ. Შემდეგ უკვე თამრიკო მართაიას თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობს დაუკავშირდეთ, სცენარის ავტორს. შევკრიბეთ გუნდი, ეს არის პროფესიული კინო გადაღების ჯგუფი. Ну, პრინციპში მხოლოდ ქალბატონ ნანას სახელი უკვე ყველაფერზე მეტყოლებს და ჩვენ დიდი სიყვარულით მოვიკითხავთ. კი, სახელი და მე მინდა გითხრათ, რომ მისი აი მიდგომები ამ თამასთან დაკავშირებით და ჩვენ რაღაცნაირად ვეცადეთ, რომ აი ღვინისა და კინოს თემა ყოფილიყო რაღაცა ერთმანეთთან ნორმალურად, რომ ეს არ გამოსულიყო რაღაცა ძალიან მშრალი ფილმი ღვინოზე და თან არ გამოსულიყო რაღაც ხატრული ფილმი, სადაც ღვინო რაღაცა ოდნავ მოხსენე. Ну, რაღაცნაირად მე მგონი რომ შევალედი იპოვეთ. კი. იცით, უკეთესად რომ შეგვექმნას წარმოდგენა და ჩვენს ტელემაყურებელსაც მივცეთ საშუალება გაიგოს ეს ყველაფერი კადრებით ვნახოთ და ვნახოთ ვიდეო ტრეილერი ფილმის და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ხო, мама. Totally fascinating. I've been researching the history of wine, and everything pointed to Georgia as being the inventor of wine, or the first place where it was made. The opening of the wine tour was on Georgia, which was the birthplace of wine. From Georgia, so you were the place where wine was born. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ნახეთ ფილმის ვიდეო კადრები, რევას და გამოჩნდი, ნახეთ ჩვენ რომ ამ ფილმის მონაწილე ხარ, მსახიობი, რომ რამდენად საინტერესო იყო შენთვის ამ ფილმზე მუშაობა, რა შეგძინა, რა გაიგე და რამდენად ისე იგი დიდი წარმატებაა შენთვის. მითუმეტეს დავამატოთ იმ ფონზე, რომ ბრეზო არ გახლავთ პროფესიონალი მსახიობი, მას სულ სხვა მიმართულება აქვს, არჩეული და სხვა კუთხით იღებს განათლებას.
აგრარულ უნივერსიტეტში სწავლობდი ბიზნეს ადმინისტრაციაზე და უბრალოდ თეატრთან მქონდა შეხება, თეატრში თამაშობდი, აგრარულ უნივერსიტეტზე, თავისუფალი უნივერსიტეტის თეატრში. Да, ну, шехеба მსახიობობასთან მხოლოდ ეგ მქონდა, ასე ვთქვათ. Да შემდეგ უკვე როდესაც ანუ ურთიერთობა იყო ქალუტონთან, ჯორჯაძესთან, თამარ ბართაიასთან, შავ როდესაც ურთიერთობა იყო ამ ფილმთან დაკავშირებით, რამოდენიმე თვე მიმდინარეობდა საუბარი, დამუშავება, ასე ვთქვათ, იმ გეგმის რაც არის. Да, ну, ყოველდღე ხვდებოდი მათ უბრალოდ, ანუ გაცნობის მიზნით, ასევე შემდეგ უკვე დამეგობრდით. Да, რამოდენიმე თვე ურთიერთობა ქონდა და როდესაც უკვე რაღაც მსახიობზე იყო საუბარი, ქალუტოვიდან და თამარ ბართაია ერთად მომაჩვდა ერთად ამბობენ, რომ ვისო შეხვარი თამაშებდა, ну, იმიტომ რომ ნახეს ჩემი რამოდენიმე სპექტაკლი, თან ყოველდღე ხედავდი ალბათ ვიზუალურადაც რაღაც. მოვიწონე, ასე ვთქვათ. Да, ну, ესეთი რაღაც საგები იყო თქვენი კანდიდატურა, მართლა. Ხო, წამოვიდა ეს იდეა, რომ ვთქვათ მე მეთამაში. თავიდან ეს გავიგენო ძალიან რაღაც ჩემ შესაძლებლობებში დავიჭდი, ანუ მეგონა რომ ალბათ ამას ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ კინოსთან შეხება არ მქონია, მხოლოდ თეატრში მქონდა ნათამაშები, მაგრამ შემდეგაც თქვა დარწმუნების შემდეგ და თან ქაუტოვინანა და ქაუტოვინ თამარი როდესაც იყვნენ და ასე დიდი რჩევების შემდეგ უკვე ანუ ძალიან გამიადულდა, ძალიან ასე თქვა საინტერესო პროცესი იყო და თვითონ ჩემი პერსონაჟი ისეთი არის, რომ ანუ ასე თქვა თვითონ აღმოჩენის პროცესი არის, თავიდან თვითონ ასე თქვა ჩემ რეალურ ცხოვრებასთან დაახლოს იყო ეს. აი მაგალითად საინტერესოა. სცენარი ასე თქვა, რადგან ანუ თავიდან ღვინოში თვითონ ჩემ პერსონაჟიც არისო ჩართული, ძალიან ასე თქვა წირე განთლება ქონდა ამ თემას დაკავშირებით, უბრალოდ მამა ყავდა მიღვინე, როგორც ჩემ შემთხვევაში. რეალურ ცხოვრებაში სასია? რეალურ ცხოვრებაში არა, ანუ მეც ბავშვობიდან მონაწილეობდი რთველში და ასე. არა, რეალურ ცხოვრებაში როგორც მე რომ ის ნამდვილად მამაა თქვა. ხა, რეალურ ცხოვრებაში ესე თქვა. და ასევე ანუ მეც ღვინო რეალურ ცხოვრებაში მაინტერესებს და თვითონ პერსონაჟად შეეხება, ანუ შემდეგ ეს ინტერესდება ასე თქვა ღვინით, იძიებს ღვინოს, ღვინის გზას. ბოლოდ არ მოყვეთ, რომ მე აღარ იქნება, ეგეც არის. ანუ საინტერესო იყო შენთვის ამ ფილმში მუშაობა. ეჭვი არ გამართლდაოდა, სწორედ არ გამართლდა, რადგან ერთ-ერთი ნომინაცია სწორედ არის შემსრულებელი, საუკეთესო შემსრულებელი და ჩვენ ამას გილოცავთ. გილოცავთ, რა თქმა უნდა, და ბატონ შალო, წეგანაც გითხეთ, აი უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ ჰოლივუდურ წარმატებაზე. რა ეტაპები გაიარეთ და რა ეტაპზე ახლა ეს ფილმი კიდევ რა იგეგმება სამომავლოდ, ასევე გვაინტერესებს ბუნებრივია ქართული პრემიერა როდის იქნება და ყველაფერი ფილმის ირგვლივ. მე ყველაზე ნაკლებად რაზეც ფიქრობდით, ახლა მე უმეტესად ეს იყო ალბათ პრიზები და რაღაცა საფესტივალო ცხოვრება, იმიტომ რომ ეს მართლა პირველი ფილმი იყო ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ აქვე გამოგიტყდებით, რომ ალბათ ჩვენ კიდე რაღაცებს გავაკეთებთ დანასთან ერთად. და ძალიან საინტერესოა. თურმე, ასე ვთქვათ, როცა აკეთებ ასეთ რაღაცას, ყველაზე ნაკლებად მართლაც უნდა ფიქრობდე ამ ფესტივალებზე და პრიზებზე. მე რომ მოდის ეს თავისთავად. აი, ჩვენ რა გავაკეთეთ ძალიან მარტივად, ესე ვთქვათ, რა, რომ შევადგინეთ უბრალოდ იმ ფესტივალების სია, რომელიც ჩვენ მოინტერესებდა, მარტივად გავაგზავნოთ ჩვენი ტრეილერი, მეტი არაფერი. ბევრი ფესტივალიდან მოყვა გამოხმობა, იყო სელექციებში მოხვედრა, ჩვენთვის ესეც უკვე საკმარისი იყო და საინტერესო იყო. ჩვენი ამოცანა რა არის? რამას უყუროს რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა. იმიტომ რომ ეხა არის რაღაც მოთხოვნა, ხო, რაღაც ინფორმაცია საქართველოსზე და ეს ამ 1 საათის განმავლობაში იქ არ არის მხოლოდ ღვინო, ხო, იქ ბევრი რაღაცა ქართული სპეციალიტეტი არის ისეთი, რომელიც საინტერესო გასაგებია, ხო, აი ვინ ყოფილა ეს ხალხი რა საინტერესოა, ხო? ყოველგვარი აი ამ ფანატიზმის და პათოსის გარეშე, რომ რაღაც არ იქა და ჩვენ. და ყველაზე რაც გაგვიხარდა და პირველი რაც იყო, ეს იყო საფრანგეთში ენო ვიდეო ესეთი ღვინის კინოფესტივალი სპეციალიზირებული. აქ შეგხვდა სპეციალური პრიზი, როგორც საუკეთესო ენოლოგიური ფილმი, ანუ ღვინის თემატიკაზე. მეორე იყო ძალიან საინტერესო ეს ბარსელონაში ღვინისა და კავის ფესტივალი, სადაც როგორც საუკეთესო უცხოური ფილმი. შემდეგ გვაქვს კიდევ ჰეინთოვენში დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე, ასე თქვა ფილმის წარდგენა მოხდა თავის დეგუსტაციით, ელჩის ჩამოსვლით და მთელი ამებით. ასევე ლოს-ანჯელესის დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე ვარ წარდგენილი. არ ვიცი კიდე რამე არ გამორჩეს, ნუ კიდე არის 1-4-5 ფესტივალზე წარდგენა მოხდა, ეხლა ველოდებით. რაც თავარია და რაც ძალიან გამიხარდა, ეს არის სექტემბერში კალიფორნიაში Wine Country ფესტივალი, ასე თქვა ყველაზე დიდი ღვინის კინოფესტივალი ეს არის, იქ ვართ წარდგენილი და ну ეს კარგია რა საკვირველია და თავ არ ამოცანასებს ახურება რითიც დაიწყო ეს ყველაფერი.
რომ ჩვენ გვინდო და გაგვეკეთებია ესეთი დიდი ფილმი, რომლის ყურების შემდეგ ადამიანს წარმოდგენა შეექმნებოდა ჩვენ არ მხოლოდ ჩვენ გვინდოზე და ჩვენ ქვეყანაზე, არამედ იმ რაღაც თავარ მესიჯებს ასე ვთქვათ, ამოიკითხავდა და ეს სხვათაშორის ჩვენ და რა თქმა უნდა შემიძლია არ ვახსენო, რომ ამაში ძალიან დაგვეხმარა ღვინისა, რომლის სააგენტოს სოფლისო მეურნეობის სამინისტროსი და პირდაპირ გეკუთვნით, რომ ეს არ მოხდებოდა. ხო, ჩვენმა კომპანიამ დააფინანსა ნაწილი ამ ფილმის და ესეც ძალიან დაგვეხმარა ისინი. და აი და ამოიწერა ჩვენთვის განკუთვნილი ზოდა, აი ძალიან ორი სიტყვით რომ გითხრათ, ქვევრის ღვინოს შესახებ თუ გვაქვს ამ ფილმში? აუცილებლად. ქვევრის რეალურად ქვევრის ღვინო არის ზუსტად ის ჩვენი მთავარი სპეციალიტეტი, რომლითაც შეგვიძლია ასე ვთქვათ, რა თქვა, იმიტომ რომ ქვევრი რეალურად ეს არის არქაული ღვინო. ეს არის ღვინო, რომელიც შეიძლება ღვინო, რომელიც 1000 წლის წინ, 2000 წლის წინ იყო ზუსტად იგივე რაც პრაქტიკულად რაც დღეს არის. ამითია საინტერესო, რომდაც აი ზედმეტი ფანატიზმის გარეშეა ეს ყველაფერი, ძალიან კულტურულად, ლაითად, ისე რომ ჩვენ კი არ ვიძახოთ რაღაცები ჩვენ თავზე, არამედ სხვა. ანუ სხვაც ამბობს, რადგანაც უკვე UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია. ძალიან დიდი მადლობა, ფილმი კიდევ ძალიან ბევრ ფესტივალზე ქონიათ წარდგენილი და მე გისურვებთ თქვენ წარმატებას და იმედია ამ სტუდიაში კიდევ ვისაუბრებთ ახალი ფილმების წარმატებების შესახებ. და ბატონო, მოკლედ მეკითხეთ ქართულ პრემიერაზეც და არგი პასუხი არის, რომ როდის არის ოქტომბერში, სექტემბერში რომ დაამთავრეთ Wine Country Festival-ს კალიფორნიაში, ოქტომბერში გვექნება პრემიერა და შემდეგ უკვე სატელევიზიო არხებზე ვაჩვენებთ და უკვე 2018 წლის დასაწყისში დავდებთ უკვე ინტერნეტში და ყველა ნახავს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ საუბრობდით ღვინის ნულოვანი მერიდიანის დოკუმენტური ფილმის შესახებ, რომლის რეჟისორიც გახლავთ ქავტონი ნანა ჯორჯაძე. სტუდიაში საუბრობდნენ ფილმის პროდიუსერი ბატონი შალვა ხეცურიანი და მსახიობი რევას ხეცურიანი. ჩვენ კიდევ ერთხელ ვუწევთ მათ ამ დიდ გამარჯვებას და წარმატებას და ვემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით.